სამედიცინო დასკვნაში შეიძლება ეჭვი შეიტანოს ან ეჭვი არ შეიტანოს მხოლოდ ექიმმა კლინიციისტმა და არა პოლიტიკოსმა. თქვენ თავად ბატონ დავით, რატომ არ მოინახულეთ აქამდე მიხეილ სააკაშვილს? ერთ-ერთი მიზეზის გამო, იმის გათვალისწინებლადაც კი, რომ ავადმყოფის გაჭირვებულის და პატიმრის შესახებ ზრუნვა ყველა ადამიანის ვალია, მე მართლაც გულწრფელად ვჯერა, რომ პოლიტიკური ანგაჟირება ამ საკითხის მხოლოდ ვნებს ამ ადამიანის ჯანმრთელობას. ჩემი მისვლა იქნებოდა არა ექიმი კლინიციისტის ჩართულობა, არამედ პოლიტიკური ნაბიჯი. ნებისმიერი პოლიტიკური ტემპერატურის აწევა მხოლოდ ავნებს ამ ადამიანს და მე ასე ვთვლი, რომ ჩემი მისვლა იქნებოდა როგორც არა ექიმის მისვლა, ჩემზე უკეთესი ექიმები არიან ჩართული მის კურნალობაში, არამედ პოლიტიკური ნაბიჯი, რომელიც კიდევ უფრო დაძაბავდა ამ პოლიტიკურ ტემპერატურას.